ბალდუენი და ვთამაშობ როგორც ფეხბურთში, უბრალოდ ძალიან მაგარი თამაშია მანდაც. რაღაც ცუდი დრო ცუდ დროს დავიწყე რაღაც გადაღება ძალიან. მაგარ ცუდ დროს გადავიღე. წყალში ვარ მაინც და მაინც, მაგრამ სრულდება. დავცურავ ზურგზე, ყველას მოგწოცურვა. კარგით, მალე დაიწყება, ახლა ნახეთ მიწას უახლოვდები და დავიწყებ ნავის შენებას და ყველაფერს აგიხსნით თუ არ იცით, თუ იცით, თქვენთვის უკეთესი. დაიწყო, ანუ ეს უნდა დააჭირო ან გვერდზე მიიტანო, რომ გამოიტანო. აქ არის მასალები, ყველაფერი, ლეველებს თუ მოიმატებ, რაც უფრო მეტ ლეველს მოიმატებ, მით უფრო კარგად აწყობ. ჯერჯერობით დავიწყებ განძი ნავების აწყობას. ნელა-ნელა გავაძლიერებ უფრო და უფრო ტურებში. ანუ რო ცოტა დრო გვაქვს ეს ნავის აწყობად, ასე რომ უნდა ვიჩქაროთ ნავის აწყობა და მასზე დაცვების დაყენება. დაცვებში ვიგულისხმე არმორი, როგორც აქ წერია. ქართველები ხანდახან აბჯარსაც ეძახით ხოლმე. ვეძახით, უფრო სწორად. ვერ ყველა ქართველი ვართ. აი, ანუ დაიწყება მალე. უნდა ვიჩქაროთ. ვიჩქაროთ. ვიჩქარეთ. აქცია დიდი ხანი არ გაგრძელდება. რა მაგარი ვარ. ანუ ესე აქ მოვიტანეთ, აქაც რკინისის დავადოთ, ეგრე, ეგრე, აქაც ჩავადოთ. ხო და ანუ რაც უფრო დიდი იქნება ნავი, ცოტათი უფრო უნდა გეშინოდეთ, იმიტომ რომ სიმძიმე შეიძლება ჩაძიროს თქვენი ნავი და ძალიან ცუდია ეს, რო ჩაიძირება ნავი. აგე მალე დატბორვა დაიწყება, უნდა მოვასწრო, მიდი მოვასწრებ. მოვასწარი, აჰა. მაგარი ვარ. აგე როგორც გითხარით, მე მოიგონე და დავარქვი სტირინგვილი, აგე წინ მივდივარ და ნავიც წინ მიდის. რობლოქსის ის გლიჩი არის ეგეთი და ძალიან მაგარი გლიჩი არის. აგე ტიპი. საყვარელო გამარჯვება დააჭერ ერთიანს ქიულს და ესვრი. პიუ პიუ. გაგბრიდავთ. Watch dogs. ეგრე დავბრიდე. და ფული გემატება ნავებისთვის აწყობაში თითო მასალაში გეხარჯება რა თქმა უნდა ცოტა, მაგრამ მაინც ფული გეხარჯება. ასევე ხალხის სპლაშში გემატება ფული და გამარჯვებულ ტურში, ანუ თუ არ მოკვდები ტურში, მაგაშიც ფული აი მირტყამენ. აა წავედით, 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 დროზე დავგაზეთ. ესეც დავბრიდოთ, მოდით. AFK ტიპია. უი, AFK არ ყოფილა, შევჩდი. მე ჯერ არ მიყიდია VIP ამ თამაშისთვის, მაგრამ ვაპირებ ამ თამაშისთვის VIP-ს ყიდვას, ძალიან მაგარი თამაშია და თქვენც გირჩევთ იყიდოთ VIP. მართლა გეუბნებით, ძალიან მაგარი თამაშია. შენ ვის ესვრი ბიჭო? შენ კარგად ხო ხარ, ნავი დამიმტვრია და მომკლა, დამპალი. გამაბრაზა. კარგი და ესე შეგიძლიათ წაშალოთ ნავები. თქვენ შეგიძლიათ გქონდეთ მხოლოდ ორი ნავი, მაგრამ თუ create teams დააჭერთ, სხვის ნავის აწყობა შეგიძლიათ, ანუ თიმი, ანუ ჯგუფისავით გექნებათ აწყობილი რა. შეგიძლიათ მოიპაროთ სხვისი ნავი, შეგიძლიათ დაუმეგობრდეთ. მე ამჯერად მოვიპარა ამ დებილის ნავი. დებილი შეიძლება არა, მაგრამ დებილური ნავი აქვს. იგი კიდე დავანგრიე და წავედი. ნახეთ, როგორც ხედავთ, აი ეს ხე ამოდის ნელა-ნელა და დაბლა თუ დააკვირდები, ნახეთ, წყალი დაბლა იწევს. წვიმა როცა სრულდება, ეგ იმას ნიშნავს, რომ დატბორვა სრულდება. კარგით, კიდე ერთ ნავს ავაწყობ ბოლო ჯერზე და მერე გავდივართ. ვიდეო დასრულდება. ხო და ამ თამაშს, როდესაც ნავის აწყობის დრო არის, ძალიან საკაიფო სიმღერები მოყვება. ნუ ხანდახან არ მოყვება საკაიფო სიმღერები, მაგრამ ხანდახან ძალიან მაგარი სიმღერებია. რატომღაც ესეთი ნავისაწყობას ვარ მიჩვეული. როცა მეუბნებიან მეგობრები, რომ ვაფშე არაა მოდური ეს ნავიო. მე რატომღაც მომწონს. კარგით. ესეთი ნავისაწყობა შემომთავაზა ერთ-ერთმა მეგობარმა. კედლები კი რა თქმა უნდა დაცული აქვს, მაგრამ რა ვიცი. ბევრი ფულის დახარჯვა მოგიწევს ამის არმორებისთვის. ნუ იაფიანია არმორები, მაგრამ მაინც ფული ღირს. მაგრამ მე ბევრი ფული მაქვს საკმაოდ აგე. აქ ისა თიმი არ გაქვს და შეგიძლია შენი თიმი გააკეთო, რომ მიწევს. თუ დააკლიკავთ იმას ოღონდ. ვაიმე, რა მაგარი ვარ. როგორ შევიდე ახლა? ისე ცოტათი ეს თამაში მაინკრაფტს ემგავს რაღაც. ისე რა შუაშია მაინკრაფტი არ ვიცი. Armor, steel armor, ყველგან დავაყენოთ. ეს შემთხვევით მომივიდა, მაგრამ არც ისე ცუდი აზრი არ. ეგეთ ვერ მოვასწარი და ძალიან ცუდია ეს. This is extremely bad. Oh no! ასევე თქვენ შეგიძლიათ ააშენოთ ნავი, რაც მთავარია. მე ხანდახან და ისა თუ შორს ვარ ხალხისგან და არაფერი ცუდი არ მელის, ვაწყობ ხოლმე წყალდიდობისას. აი ესე, როგორც ეხლა ვაკეთებ. თამაშის ჰაკერი ვარ. კარგით, ჰაკი არაფერი შუაშია, პროსტო მოვიგონე. და რატომღაც სილამაზეს ვაქცევ დიდ ყურადღებას. არ შემიძლია თუ ლამაზად არაა ნავი ისე გაკეთება. აგეთ ეხლა ცუდი გამომივიდა ძალიან. მაგრამ მთავარია თავდაცვა. ისე ერთ დროს დავდიოდით სკოლაში თავდაცვის წიგნით, რა მარაზმი იყო. ეს რა არის? მე თუ რა? ე დამბრიდეს. რიგბი! მორდექაი ენდ რიგბი. კარგით, ვინ დამბრიდა? იმ დამკვალმა? ეს არ ყოფილა მე მგონი, არა იყო. მე არ მომიკლავს იქ. კარგი, ის დავბრიდეთ მეგობრებო. ეგრე ლეველ 14-ზე გადავედი. დავბრიდე და 447? ვერ შევამჩნიე რამდენი ფული მაქვს, კარგად. ეგრე დავეშვით. დაიწყო კაი დრო. კარგით, ერთი ტურით და მივდივართ. ჩვენ Roblox-ის ვიდეოების გარდა კიდე თუ შემოთავაზებები გაქვთ კაი თამაშებისთვის, შეგვიძლია გადავიღოთ. ერთი ის ვიცით, რომ შეიძლება Minecraft-ის ვიდეოებიც გადავიღოთ, მაგრამ პრემიუმი არ მაქვს და აზრი არა აქვს. რატომღაც ეგრე მგონია. კარგით, დასრულდება ლოდინის დრო და დაგიბრუნდებით. გეღადავებით, მართლა კი არა. ლოდინის დროზე უნდა ელოდოთ ყველამ. ისე ხალხო, მე ვიღებ my screen recorder-ით, რომლითაც თქვენ შეგიძლიათ გადაიღოთ ძალიან მარტივად. ან თუ რამე არ შეგიძლიათ გადაიღოთ თვითონ Roblox-ის რეკორდერით F12-ით შეგიძლიათ დაიწყოთ Roblox-ის რეკორდინგი. მაგრამ ხმები არ ისმის თქვენ რასაც ამბობ Roblox-ით, ასე რომ Camtasia-ს და My Screen Recorder-ს ვიზევთ. რავი, Bandicam-ს ვხმარობდი თავიდან, მაგრამ არ დამევასა. და უკვე My Screen Recorder-ს ვხმარობ. და Camtasia-ს, მეორე კომპიუტერზე Camtasia მიყენია. თქვენ შეგიძლიათ დამისუბსკრაიბოთ ჩემი მეორე ჩენელი ბუბალდორ Plays MC. მაგ ისა ეს ჩემი ახალი ჩენელია, ძველი თუ გინდათ დამისუბსკრაიბეთ, თუ გინდათ არა. მოდი დავედით. კაი, ეს ტიპი დავბრიდოთ. აი, ხო, მეცოდება. Come on, city. ვაიმე, ისეთი მძიმე არის ჩვენი მამი. კრივეთ! დაგიცავ მეგობარო! Get the defense! Kills the მაგარი ვარ. ოხ, შენი ეს ცუდია, ეს ძალიან ცუდია. რაც ხდება ახლა ცუდია ხალხნო. ჯერაც ჩემი ცუდია. იმიტომ რომ კლავენ და სტრაიკებს ვერ ვიღებ. Superb. ეგრე. დამბრიდეს, დამპლები. იდიოტ. ო რა დამპალია. ისე მაგარი დამპლობაა პისტოლეტი რო არ მოჩანს ვის უჭირავს ამ თამაშში. იმან ხო არ მესროლა, ნუ მაინც ყოველი შემთხვევისთვის იყოს. კარგით, ეს იყო Roblox ვიდეო, Whatever floats your boat, გირჩევთ თქვენც ითამაშოთ, ძალიან მაგარი თამაშია. ლეველების დაგროვებამდე ნელ-ნელა მოგბეზრდებათ ხოლმე, მაგრამ როდესაც კი დააგროვებთ, ეგრევე დაიწყებთ მაგარ თამაშს. ხო, აბა გემშვიდობებით ყველას. იეი!.